ჩამოვედი თბილისში. რა თქმა უნდა, ამ კონდა არავითარი საშუალება სადმე მეცხოვრდა. ესე იგი, უნივერსიტეტში მივაკითხე და ესე იგი, საერთო საცხოვრებლები იყო. სტუდქალაკი იყო მთლიანად ეს სტუდენტების საერთო საცხოვრებლები. მერვე კორპუსში მომცეს ბინა. იქ ხუთი გუბო ცხოვრობდით ერთად. და ერთი წუთით შემეძლო რომ დიდხანს ყოფილიყავი, მაგრამ მოხდა ასეთი რამე. ჩვენს ომი მიმდინარეობდა. და რახან ომი მიმდინარეობდა, ისას სტუდქალაკი დაჭირდათ. ესე იგი დაჭრილი ხალხისათვის და საექიმოთ იმისათვის. ხო და ამიტომ დაგაცვლევიეს მერვე კორპუსი, სადაც მე ცხოვრობდი. და გადავიყვანეს სხვა ადგილზე. მივედი იმ სხვა ადგილზე, ჩემი ბარგი სადაც იყო. იქ ვიღაცა ეძინა. და ვიფიქრე, რა ქნა ახლა, როგორ გავაღვიძო ეს და ეძინა. ჩემ ლოგიში ეძინა. აბდექი წამოვედი, მის წამოვედი და გამახსენდა ბიძა ჩემი. იყო ერთხელ ჩამოსული თბილისში და მითხრა რომ ცუცუკოსთან მიდიო მამიდაში გეკუთნისო. ეს ცუცუკოსთან მიდიო ვერის აბანოსთან ცხოვრობსო. გამახსენდა. ვერის აბანოსთან კი მოვედი და გადავათვალიერე, ბევრი სახლები იყო. ვიფიქრე კაცო, თითოეულში შევალ ვიკითხავ ვინ ცხოვრობს აქ. ცუცუკო კურცხალია, ვინ ცხოვრობ. ხო და რომელიღაცაში ხო მაინც იქნება, თქო და ერთი წუთი ლოგინში როიჭა ეს კაცი, არ შევაწუხე და ავდექი და დავიწყე სიარული ახლა სპეციალ. ნუ რომელი სახლიც მომეწონა, იმ ჯერ იქშებედი. და ვიკითხე, ცუცუკო კურცხალია ცხოვრობს აქათო და მითხეს მესამე სართულზე ცხოვრობს. ავედი დამინახა და შენ მენასი არა ხარ, მითხრა. ისე იგი, შენ მიცნო მამაჩემს გარდი ალბათ. მამაჩემი გადაასახლეს 5 წლით და ამყოფეს 11 წელიწადი. გადაასახლების ვადა გაუვიდა და კიდევ 6 წელიწადი ამყოფეს და ერთი სიტყვით, ჩვენ კიდევ ისე ვიყავით мама გადასახლებული ახალგაზრდობა რომ გვეშინო და არ გამვერიცხეთ უნივერსიტეტიდან ძალიან დათრგუნულები ვიყავით და ერთ სიტყვით ვსწავლობდით სხვაზე ნაკლებად არ სწავლობდით მაგრამ შიშის ქვეშ ვიყავით სულუდა მე მართალი გითხრათ კარგად ვსწავლობდი და ჩემის დარგის საგნები ძალიან მიყვარდა. ყავრიშვილი იყო ასეთი, ბესო ყავრიშვილი, რომელიც გასწავლდა ჰიდროლოგიას. გეოგრაფიული ფაკულტეტის ჰიდროლოგიურ განხრაზე ვსწავლობდი. და რომ გამომკითხა, ცალკე მკითხა, რომ გამომკითხა, ამ დროს შემოვიდა მისი ასისტენტი იყო შალვა ნოცუბიძის და ქალბატონი თამარი. ქალბატონო თამარო, აქედან უთხრა. ქალბატონო თამარო, დიდი ხანია არ მინახავს, არ გამომიცდი ასეთი კარგი პასუხი, რომ გაეცესო სტუდენტსო ჩემთვისო აბაშიძე მასე კარგად ჩამავარაო საგანიო. ესე იგი, გახარებული იყო კაცი, რომ კარგად ვერკებოდი ჩემს დარგში. მე ძალიან მიყვარდა ჩემი დარგი. მაგრამ ომი იყო 1943 წლის წელს დაამთავრე უნივერსიტეტი. ომი იყო, არ იყო ჯერ გამთარებული ომი და ამიტომ მასწავლებლები აკლდათ საშუალო სკოლებში. და ჩვენ გაგვანაწილეს, მიუხედავად იმისა, ჰიდროლოგი ვიყავი, გაგვანაწილეს როგორც მასწავლებელი. და მე შევხვდა პერევისის საშუალო სკოლა.
გამწამოვედი თეატრში რა თქმა უნდა, მივედი განათლების გამყოფილებაში და იქ შეხვდა ჩემი მათემატიკის მასწავლებელი, რომელიც მიწერდა ესე იგი ექვსიანებს, ხუთიანებს კი არ მიწერდა, ექვსიანებს. შესანიშნავი ძალიან მათემატიკის მასწავლებელი ძალიან კარგი ის მქონდა ავტორიტეტი მათთან და ჩვენთან ბიჭები ძალიან კარგად იყვნენ მომზადებული. მათემატიკა ყველა ძალიან უყვარდათ მათემატიკა. მაგრამ მე ჩემზე უკეთესები არ იყვნენ. რომ შევიდოდი ხოლმე, გამოიყვანე ამოცანა, მე შემეკითხებოდი ხოლმე. და მე პასუხი გამოვიყვანე და გიჟდებოდი რომ ვერაფრით ვერ მჯობრიდნენ. და ერთი სიტყვით მოხდა ის, რომ ეს მათემატიკა და ასეთი ქიმია, ფიზიკა, მათემატიკა, ქიმია, ეს იქ ყველაფერი ძალიან მიყვარდა ყველა საგანი, მაგრამ ეს და განსაკუთრებით მიყვარდნენ ეს საგნები. და ერთი სიტყვით სხვათა შორის ძალიან გამომადგა მე ის ცოდნა, რაც საშუალო სკოლაში შესანიშნავი სწავლება იყო, შესანიშნავი. ეხლა ეს საშინელება ხდება საქართველოში, ეს რაუბედურობა. ესე იგი, წერაკითხვის უცოდინარი ხალხი უნდათ კაცო ძლივს მოვახციეთ იქამდე, რომ ჩემ დროს წერაკითხვის უცოდინარი ხალხი იყო და ცდილობდა, რომ წერაკითხვა შეესწავლათ ხალხს და უნდათ დაუბრუნდნენ ამ მდგომარეობას. ბავშვები არიან დაინტერესებული, რომ რაღაც ისწავლონ და ამის საშუალება თუ არ იქნა, როგორ შეიძლება ასეთი რამე. ერთი სიტყვით, გინდა თუ არა უნდა იყო სასწავლო ნაწილის გამგეობა კი არა, მასწავლებლობა არ ვიცოდი რა იყო და ახლა სასწავლო ნაწილის გამგეობა სულ არ მესმოდა რა იყო საქმე. მე ვცხარი ბატონო, არ შემიძლია მე რვა საგანი ჩავაბარი ორ თვეში. რატომ? იმიტომ რომ უნივერსიტეტში რო სწავლობდი, მუშაობდი პიონერთა სასახლეში. მუშაობდი პიონერთა სასახლეში. ესე იგი, არავინ არ მუშაობდა სტუდენტებით ჩემს გარდა, მე მუშაობდი. მუშაობით გავიტანე თავის საშუალო სკოლაშიც და უმაღლესშიც. ხო და რვათ საგანი მქონდა ორ თვეში ჩასაბარებელი. ძალიან გადაღლილი ვიყავი და არავითარ შემთხვევაში აღარ შემიძლო. თუ კი მე მომერიებდი იმას, რომ მასწავლებლად ვიმარგებდი და სასწავლო წლის გამგეობა მე არ ვიცოდი რა იყო და მასწავლებლებს კიდე რაღაცას მოახერხებდი და წარმოვიდგინე თქვენ, რომ გინდა თუ არა უნდა იყოს შენო სასწავლო წლის გამგეობა ეს მასწავლებელი, რომელსაც მივაჩნდი ძალიან კარგ სტუდენტად, გინდა თუ არა შენ უნდა იყო მითხრა სასწავლო წლის გამგეობა საგნის მასწავლებლის. არა და არა თქო და შემიყვანა მერე რაიკომის დივანთან. შოთახი და შელი იყო ასეთი რაიკომის დივანი, ძალიან კარგი კაცი იყო, ხალხი პატივისცემდა, ნააფასებდა და მეც ახლა გაგონილი მქონდა, რომ კარგი კაცი იყო და გინდა თუ არა უნდა იყო. და ყვირილამდე სანამ არ მივიდა ეს კაცი, მანამდე არ დავთანხმდი, ნუ რაღაც ვიზამდი და დავიწყე მუშაობა და თანაც მათემატიკის მასწავლებელი, ის ჩემი მასწავლებელი იყო, რომელიც მეთოდისტი იყო განათლების განყოფილებაში. ის მოდიოდა ხოლმე და მათემატიკის საგნებს ჩაატარებდა და მიდიოდა ხოლმე, ისე პერევის ახლოს იყო ჭიათურასთან, ცენტრთან და ამიტომ 5 კილომეტრი იყო ფეხით სასიარულო. მოდიოდა ხოლმე, ეს ჩემთვისაც შეღავათი იყო, იმიტომ რომ მასწავლე როგორმე მემუშავა. და ერთი წლის შემდეგ ჩემმა სკოლამ დაიკავა პირველი ადგილი რაიონში. თავისი სკოლა იყო ისეთ მდგომარეობაში, ესე იგი, ჩანტრეული ფანჯრებით, კარდონის ფანჯრები, რომ ზოგან ძალიან იყო, ზოგან
აჭედილი იყო კარდონის ფანჯრები. ხო ერთი სიტყვით ძალ ის კი არა, საჩვენებელი ხე არ ქონდათ. ცარცი არ ქონდათ, ცარცი. ისე რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში შევდე სკოლა და სკოლა დაამსგავსე სკოლას, კარცხოს და რაიონში გამომაქვეყნეს როგორც ესე იგი ძალიან ესეთი სკოლის სასწავლნაწილის გამგე და სხვათა შორის საჩუქარის მივრი კაბა, შალის კაბა. აი ასეთნაირად მოხდა, რომ მე იცით რა შეერთებები მოხდა სკოლების და ამან მიშველა თუ არა, მე არ ვაპირებდი ბოლომდე იქ დარჩენას, იმიტომ რომ მასწავლებლობა არის ძალიან დიდი რა. თუ გინდა რომ ნამდვილი მასწავლებელი იყო, ამას ძალიან დიდი ენერგია ჭირდება და მე ავწონდავწონე ჩემი შესაძლებლობა და ვიფიქრე რომ არ ღირს, ვერ მივიღებ იმ პასუხს ამისგან და წამოვედი. წამოვედი და ესე იგი მეცნიერებას მინდოდა რომ დავწაფებოდი, მაგრამ სოფლის მეურნეობის სამინისტროს სხვათაშორის როგორც სასწავლნაწილის გამგე 600 მანეთი მქონდა ხელფასი, მაღალი ფასი, ესე იგი ხელფასი, ეს იმას ნიშნავს რომ ძალიან მაღალი ეს ქონდა ხელფასები სკოლის დირექტორებს და სასწავლნაწილის გამგებს. იგივე ხელფასი 600 მანეთი რომელიც მინისტრებს ჰქონდათ, ეს ხელფასი მინისტრებს ჰქონდათ, მინისტრის მოადგილეებს ჰქონდათ და მეც მქონდა იგივე ხელფასი, სამინისტროში მუშაობდი, მაგრამ მუშაობდი პიერ კობახიძე რო იყო მსახიობი, მის ძმასთან გაყოფილების გამგე იყო ის და მე ვიყავი მასთან თანამშრომელი და რაღაც ისეც ციркуლარები იყო რაღაცები, გადასათარგმნი და კანცელარიის სამუშოები იყო და ამას მე ვერ მეგუებდი. მაკარ ჯაში იყო მაშინ მინისტრი და უთხარი ბატონო მაკარ, ჩვენ სოფლის მეურნეობას აქვს ექსპედიცია ჰიდროგეოლოგიური. მე ჰიდროლოგი ვარ სპეციალობით და შეიძლება გამოვდგე მე უთხარი და ძალიან აფრთხოთ რომ გადამიყვანეთ იქ. გადაგიყვანო, მაგრამ იცოდეო ხელფასიო მოგაკდებო, 120 მანეთი გექნება ხელფასიო. 600 მანეთი მე ასე მქონდა, ესე ძალიან დიდი ხელფასი იყო ჩემთვის. არა თქო მე ვთხარ, მე არ აქვს მაქს ფუძე საქმე თქო. მე შეველები მაგას თქო მე ვთხარ და მაგის გამო არ დავკარგავ ამ შესაძლებლობას თქო მე ვთხარ. მაგრამ ამ ექსპედიციის უფროსი იყო ტოპოლკაროევი ვასილ ტიგრანიჩი, ტოპოლკაროევი. ეს კაცი მუშაობდა ჰიდროგეოლოგიის და საინჟინრო გეოლოგიის ასნავაპალოვნიკ, ესე იგი ფუძემდებელი კაცის სავარენსკის გვერდით მუშაობდა და სავარენსკიმ დატოვა საქართველოს და წავიდა რუსეთში. დარჩა ეს კაცი, რომელსაც ჰქონდა ამ ხელა გამოცდილება ამ სავარენსკისთან. და ამ დროს 1951 წელს სადოქტორო დაიცვა ბუაჩიძემ, იოსებ ბუაჩიძემ. იოსებ ბუაჩიძე აღმოჩნდა ჩემი ბიძაშვილის, ელენე აბაშიძის, ჩემი სეხნის ბიძაშვილის მაზლი. მივედი, ელენე იყო აბათ, ლეჩკომბინაში იწვადა, წარმოდგენა არ ჰქონდა საერთოდ არაფერზე და მე უთხრა, ხო და ჩემზე უფროსი იყო და ცდილობდა რომ რაღაცაში გამომდგომოდა, რაღაცაში მომხმარებოდა როგორც უფროსი. ავატი იყო და რომ ნახე სარასა ეკეთებო, მითხარ რასა პირებო და მე უთხარი ჩემ გულახდილად უთხარი ასეთი მდგომარეობაა, მე უთხარი და მინდა რომ იმ ექსპედიციაში ვიმუშაო ჰიდროგეოლოგად. ჰიდროგეოლოგათო, მე მაგრი მყავს ჰიდროგეოლოგიაშიო, სადოქტორო დაიცვაო ბუაჩიძე. უფ, მე უთხარი
სწორედ აი მაგ მაგის ხელმძღვანელობა მჭირდება მე თქვენ უთხარ. ერთი სიტყვით წავედით ევკომია იყო ასეთი მცენარე და უნდა აფხაზეთში გამოვრცელებია. ხო და ის ადგილი უნდა შემესწავლა. საჭირო იყო ჭაბობილები გამეხთარხა, გამეცხრა, ათ მეტრზე ითხრებოდა ჭაბობილები და ჭრილი უნდა შეგვესწავლა ჩვენ, ქიმიური ანალიზებით ნიადაგების შესწავლა ყველაფერი და ჰიდროლოგია, ჰიდროგეოლოგია, წყალი, მიწისქვეშა წყლები, წყლები როგორ იყო, რანაირ, ეს ეს ყველაფერი. რომ წავედით მუშა ორი კაცი ბურავიკები ჭაბურღილების ბორღავები წავიყვანეთ და წავედით ეს ტოპოლკაროებს ამ კაცს ტიგრან ვასილ ტიგრანის არ მოწონდა ის ამბავი რომ მე ქალი ვიყავი და მის მასთან ერთად მე მუშაობ მეკითხები უცხო ვასილ ტიგრანში როდის დაბრუნდებით უკან და როდის ჩამაბარებთ ამ მუშებს თქვენ დღე ეს თქვენზეა დამოკიდებულია. Ну, მეორე დღეს 7 საათზე აბდიკით გავემზადეთ, წავედით ველზე. ჩექმები მეცო, რა თქმა უნდა და გზაზე სიცხეები იყო ძალიან და გველი ასეთნაირად მირბოდა. კიდე კარგი ჩექმები რომ მეცვა და ერთ სიტყვით ეფიცხებოდნენ ზეს. ბილიკზე რომ მივედით ადგილზე, სასიცხეები იყო, საშინელი სიცხეები იყო. მე მთელი დღის განმავლობაში ფეხზე მიდეგი და მუშაობდი 7 საათი და 7 საათამდე. ჩემი ვასილ ტიგრანიჩი, ჩემი უფროსი წამოკოტრიალებული იყო ჩრდილში და იყო ხანეძინა და ხანისე იყო და კოტრიალობდა. ჩამოვიდა და ეუბნება იოსებ ბუაჩიძეს. ეს ვიყოფილა. ერთი სიტყვით ელენემ გამაგზავნა ბუაჩიძესთან, მივედი იოსებ მაისევიჩთან ბუაჩიძესთან და მითხრა რომ ტოპოლკაროვი ჩამოვიდაო და რა გააკეთე ამისთან და კაცო, გაგიჟებული იყო კაციო. არაფერი ისეთი განსაკუთრებული თქო მოთხარი. სამუშაო მომცა და მუშაობდი და გასულები ჩემს. მითხრა რომ ასპირანტურა არისო ჩვენთან და ჩაბარებო მითხრა. მე ვთხარი არა, ვერ ჩავაბარებ, იმიტომ რომ არ ვიცი რუსული, არ ვიცი უცხო ენა მე ვთხარი. რუსულში მე გამოგეხმარებიო და უცხო ენაში ვერაფერს ვერ გეტყვი. Ну, ახლა ვიფიქრე, ვიფიქრე და თან ისე იგი მინდოდა ასპირანტურა და რაღაცეები, მაგრამ გადადებული მქონდა. არ მინდოდა მაშინ მე რომ ესევი. არ ვიყავი ამისთვის მზად. ხო და მე შეიძლება ერთ სიტყვით. მაგრამ რომ ითხრა რუსულ ენაშიო. ვიფიქრე გერმანულში ცოტა უკეთესად ვიცოდი ვიდრე რუსული. ხო და გერმანულში ჩემი მასწავლებლის ქალიშვილი მუშაობდა უნივერსიტეტში. უნივერსიტეტის სახლები, ჩვენი ინსტიტუტი ჰიდროტექნიკის და მელიორაციის კვლევით ინსტიტუტის გვერდით იყო. და იქ მე შემეძლო ხოლმე მასთან მისვლა და მეცადინეო. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა წიგნი რომ გადაშალა ის წიგნი ჩემმა მასწავლებელმა გადათარგმნა ჩვენი რადგანში გადავთარგმნე, მაგრამ გრამატიკას უკაც რა და არ ვიცოდი კარგად. დამიწერა 4-იანი. და რუსულში ალბათ 3-იანი დამიწერეს და არ მოვხვდი დასწრებულზე. ესე იგი, მე უარი ვთქვი 600-მანეთიან ხელფასზე, გადავედი 120-მანეთიან ხელფასზე და ის 120-მანეთიც აღარ მომეცემოდა, იმიტომ რომ დაუსწრებელ ასპირანტურაში მიმიღეს. რა ქნა, ესე იგი, დავრჩი ასეთ მდგომარეობაში. ავდექი და მივედი ინსტიტუტის დირექტორთან. მიხეილ გაგოშიძესთან. აღმოჩნდა ძალიან კარგი კაცი.
ბატონო მიხეილსკო მეოთხარი, ჩემი მდგომარეობა ასეთია. ძალიან აქ თხოვთკო მეოთხარი. მომეციცკო მეოთხარი, მუშის ხელფასის ნახევარი თქო. მუშა ღებულობდა 70 მანეთს ხელფასს. მისი ნახევარი იქნებოდა 34 მანეთი. არ თქვა უარი. გამაფორმე მუშის ხელფასის ნახევარზე. მარა 34 მანეთით როგორ უნდა მიარსებდა. 14 კაპიკი ღირდა კილოპური. 1 კაპიკი ღირდა კერცხი. კარტოფილი ღირდა 14 კაპიკი. ისე რომ მაგრამ იყო ასეთი რამ ჩემმა ნათესავმა რომ არ მუშაობდა შეიძინა მაკენტოში. ჩემს ხელფასზე გააფორმა. მე უნდა მეძლია ეს პროცენტები 8 ლარი თვეში. ჩემი ხელი მიდან 34 ლარიდან, ესე იგი 27 ლარი დამჩებოდა მე საჭმელად. ეს ჩემი ნათესავი წავიდა საზღვარგარეთ. ორი წელიწადი იყო, ჩამოვიდა, დავახვედრე რა თქმა უნდა მაკენტოში. მე 27 კაპიკით ცხოვრობდი თურ ხელფასზე. მაგრამ გავაკეთე ასეთი რამ. წავედი შავორაზე იყო, წასაცავზე იყო ექსპედიცია. ტრესტი, ნახშირძიების ტრესტი არსებობდა. მივედი ტრესტის მართვილთან და უთხარი, რომ გამაფორმეთ კოლექტორად, მეუთხარი, რომ ვიმუშო. ესე იგი, ვალდებული იყვნენ 4 კილომეტრიანი ჭაბურღილები გაეთხარათ. ესე იგი, მე მქონდა თემა მოცემული ბუაჩიძისგან, უკვე ასპირანტურაში ვიღარ. შაურის წყალსაცავი მქონდა თემა. და შაურის წყალსაცავის გარშემო თებში კირქვები, ჯერ კირქვები უნდა გაეთხარა ამ ჭაბურღილს. მერე მიდგებოდა ნახშირძიებაზე, ნახშირის ფენაზე. კირქვებს 1000 მეტრი უნდა გაეთხარა, რომ ჩასულიყო ნახშირძიები. მე ნახშირძიებას კიდევ უფრო სიღრმეში. ისე რომ კირქვები მაინტერესებდა მე. ნახშირძიების ტრეს კიდევ ნახშირძიები. და ესე იგი, მე მქონდა საშუალება, რომ დამეგროვებია მასალა ჩემი დისერტაციისთვის. მაგრამ ჭაბურღილები ერთმანეთს დაშორებული იყო 10 კილომეტრებით. აქეთ ტრანსპორტი იყო, ხან მანქანა, ხან ცხენი, ხან ტრაქტორი, ხან ფეხით. და ხშირად ფეხით მიხდებოდა 10 კილომეტრების გავლა. მივიდოდი ესე იგი ჭაბურღილზე და ჭაბურღილის მუშებს ჰქონდათ შავი პური, ის მაშინ ხელში იზირებოდა. და რომ ჭამდი შავ პურს, რომ მომიტეხავდი ხოლმე, უხე რომ ხაროდათ მუშებს. მე კიდე შიმშილით პუჭი მიხვეოდი. ხოდა ერთი სიტყვით, რომ მუშაობდი კოლექტორად, კირქვის ფენას აღწერილობას ვკეთებდი და ამითი ჩემ საქმეს ვაკეთებდი, საკუთარ საქმეს. დანარჩენს კიდევ იმ დანარჩენს, ესე იგი, უტოვებდი ამ ტრესტს სამუშაოდ. და ერთი სიტყვით ასე დალაგდა ეს ჩემი სამუშაო. მაგრამ თვითონ ექსპედიცია იყო არაჩვეულებრივ ესე იგი, არაჩვეულებრივ კაცი იყო თედო ფარცვანია. ის იყო გეოლოგი, მთავარი გეოლოგი იყო და ყოველნაირად მიწყობდა ხელს. ხო და ესე იგი, ნახევარი წლის 120-მანეთიანი ხელფასები განაწილებული მქონდა მთელ წელიწადზე და მე ცხოვრობდი, არა უჭირდა რა ისე. ისე რომ აი ასეთ მდგომარეობის მივახწე იმას, რომ მე მასალები დავაგროვე შაურის წყალსაცავზე. მაგრამ მომავალში ალბათ მექნება
გაგრძელება, როგორ მუშაობდი ინგურის ასაცავის გარშემო. აი ეს იყო და ეს. დღეს ამით დავასრულოთ. მე მგონია საკმარისი მასალა გადმოვეცი. მომავლისთვის იქნება ამის გაგრძელება. Oh,